ხანდახან ეს გადაცემა ძალიან ღრმა ხდება ხოლმე. სიყვარული ზოგადად ყოველთვის უნდა იყოს იმაზე, რომ უნდა გასცე რა. რამე მოფერების სახელი ხო არ გაქვს, რასაც გეძახი? ბაბი. აი ეს ფულებს გააკეთებს მალე, ფულებს. აი ყველა ბიჭი ეხა მე მიყურებს და ოცნებობენ რომ უარი ვთქვა. მთელი მამაკაცურობა ჩამივარდა. ვინმე გოგო უშოვეთ ამ ბიჭს. მე ვლაპარაკე, ჰა? რა არის შენთვის პირში red flag-ი? ძალიან მიყვარხარ რა. მიყვარხარ შენ ჩემო ძალიან მევასები იმენა. რაღაც ძალიან კაი ბიჭია ეს არა? ჰმ? როგორც გავიგე, მგონი ფსიქოლოგი ხარ, ხო, პროფესიით? რომანტიკა და რამე. და რა კითხვასაც სვავდი, რომ როგორ მივცე სხვას შანსია, არის ერთადერთი გზა, რომ ვიღაცას შანსი მიცე. მომცემ უფლებას, რომ ხვალ პაემაზე დაგიყვანო. ვცადოთ. მეგობრებო, არ გამოტოვოთ პაემნების ბოლო ჩაწერები გვაქვს 8 მაისს. ბილეთები ტიკეტ ჯიზე.